ქუთაისში პარლამენტის შენობასთან ბათუმელი გარემოვაჭრეების აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეები პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრას ითხოვდნენ. როგორც ისინი აცხადებენ, მათ ბათუმის მერიამ ქალაქში საბაგიროს ტერიტორიაზე ვაჭრობა აუკრძალა. გარემოვაჭრეები უკმაყოფილოები არიან შეთავაზებული ალტერნატიური ფართითაც და მოითხოვენ, რომ ზაფხულის სეზონზე კვლავ დაუბრუნდნენ დროებით საბაგიროს ტერიტორიას. წინააღმდეგ შემთხვევაში აქციის მონაწილეების შიმშილობის დაწყებასაც არ გამორიცხავენ. ჩვენ ვითხოვთ ქალაქ ბათუმის მერიისაგან გადაგვივადოს და 30 სექტემბრამდე დაგვრთოს რამენაირად ნება, რომ ის აღებული ვალეების შესხები რა ჩვენ გვაქვს, ვივაჭროთ და როგორმე გავისტუმროთ. იმ ადგილს აგვიგზავნოს, არ შეიძლება ვერ დაგვრთოთ ქალაქის ერთსახელ მახინჯდებო. გამოგვიღეს ადგილი იქედან 200-150 მეტროში. თუ იქ არ მახინჯდებოდა ქალაქის ერთსახე, იქ 100 მეტროში როგორ მახინჯდება? რას მოითხოვთ? ვითხოვთ ჩვენ სავაჭრო ადგილებზე დაბრუნებას ისევლეს სეზონის ბოლომდე, რომ გამოტანილი გვაქვს ყველა თეო ჩვენთან ბანკიდან სესხები, ვალები, გაგვიფორმონ და შემდეგ მოაწყონ ის ადგილი, სადაც შემოგთავაზეს ადგილური ფართი. 5 დღეა ვაჭრობთ იქ და არანაირი ვაჭრობა არ ყოფილა, არავინ არ შემოდის ტურისტი, არ დადის იქ და სექტემბრის შემდეგ მოაგვარონ იქ და გადავალთ საცხა იქნება იქ. სულ